მეგობრო მაყურებლებო, დღეს მე წარმოგიდგენთ რანკედის მეჩს ოთოსთან ერთად. ხალხს. მიესალმე. მიესალმე, თორე ყბას მოგაძრობ. ლუკა არ ვარ შენი, აი. კაი მეგობრებო, ჩვენთან ერთად არის ალექსი და ოთო. ბიჭო, გუშინ ამას Facebook-ი გაუტეხს რა, ვიღაცა ნიკა ნაბოზარი დედამოტყნული იყო და ძმას მე დედის მუტელი ვაფარე. ნიკა თუ ვინმე იყურებს, თქვენ ისე არ იფიქროთ. ძმა რა უქენი იცი? იმენა მას სიტყვა სიტყვაზე ვამბობ. კაი, დავაი, ბრაუბოლია. ბრაუბოლია, ბრაუბოლია. ხომ რა? Let's go, let's go, let's go. მოდი ძალიან ისე არა ხო, ბაზარი არა. დავაი. ბიჭო, ეგ ნიკა, მე მეგონა მეღარ დავებოდი და უნდა დამებლოკე იმენა, მაგის გამო უფრო გავწყვიტე შენთანაც მაკაცობა მინდოდა გაცადო. მეთქი მეღარ დავებოდი და მართლა მაგინებს ხო და? ვიცი რომ ალექსის ხმა არ გესმით, მაგრამ არც არის ყოველდღიურად რო გესმოდეთ. რავი, თუ გესმით, კაია. აუ, კიდე მიკროფონის ადგილი საითა. აუ! უთამაშეთ. ბატონო გადმოტრიალდეს. მე და რეზიმ კიდე იმენა დღეს გვჩიფსები 10 ლარი მქონდა. დღეს კინოს უყურეთ საკაიფოს. აუ რა გავაკეთე ბიჭო, რატო ჭამე? რატო? ჩიფსები. რა? რამე აქაუნტს ვიყიდიდი ალექსისგან. ბიჭო, შენ აკაუნტზე ტყუილად რიცხავ ბრაულ პასს. არა. ვიყიდიდი და TikTok-ზე გავათამაშებდი. ის 14 კარო მაქვს, რაც გამოვა. რას იყიდი? ანუ მაგ აკაუნტს. არა, მაგრამ რა 10 ლარი ყავა? რა 10 ლარი მაქვს ბიჭო? 80 ლარის ბრაულ პას პლუსებია ჯერ მაგ. აქ ბიჭო. პლუს ბრაულ პასი აქვს? ხო, ბრაულ პას პლუსებია. სამი ბრაულ პას პლუსი. აი დავალოვე. კენჯ არაფერს არ შვები, მინდა გითხრა. ვიცი. იმიტომ რომ ყველასთან ცუდი ბრაულერი ვარ ახლა. გამიყიდე ის აკაუნტი. რო ჭიგვარდა. აი აღარ ეს ხელი შენ გამოწამაგეთ. რა გინდა ყველას ერთ-ერთი კილი გქონდა. ყველაზე ცუდ ბევრჯერ ის იყო მაინც მორტისი მომკვდარი. და რა. ჰეიშთი. დანამა, დანამა, დანამა. რა დავიყენოთ? კაი, ჯერ თქვენ გადაწყვეტილებას ვნახავ. გოჩა, ოკეი. ოკეი, მაშინ მე დავიყენებ. რიკო. ეს ალექსის აკაუნტი შენ უფრო მოგიხდება, იცი რატო? რატო? მე ჩაქრა უყავს. მერე რა. რა მერე რა ბიჭო, არ გიყვარს? ქროუ ბაზარი არა, მიყვარს, მაგრამ. ბიჭო, დღეს ვნახე აქ რაღაც მე იყიდებოდა. პროსტა ფასი მქონდა ცოტა. იცი ვიყიდა ბიჭო, შენ რო ქონდა კიდეა 30 აკაუნთის პაბჯის. და გრუპი რო შეგექმნა. ეგ ყიდი 100 ლარით მეჩაკოლტის აკაუნთს. და რა. მეჩაკოლტი რა არის ძმა? ნუ მეჩაკოლტი ახლა დიდი ცეჩი ანგელია რა. შენ არ გივასი არა, მე ვასწრებ აი ერთი ამას. კოლტის მეინი აღარ არის ძმა, დიდი ხანია. ხო და მერე რა, ანუ 16 კა რა ჩემ შუშოს მინდა გამაგებინო. მეჩაკოლტი აქვს. ძმა, ჩვენ შეიძლება 180 ჩემი ჯემი ჩაგვედონატონ, იცი? აუ, რეზი, ახლა გარიხა იმენა შენ ყველა ყველაფერზე არ ოცდები. აუ ბიჭო. მე რა, მე რა ყველაფერზე. ბიჭო, მომისმინე. აუ რეზის იცი რა გონია? ბიჭო, 10 დღეში იძახიან, 10 დღეში ჯემებს გირიცხავო. 10 არც უფროა ძმა. ანუ ორ დღეში რო ჯემებს გირიცხავო, რო იტყუებია რა, ფეიკ რეიჩები რო არიან. აი იმას, ხო, ბაზარი არა. ეგ სკამერები არიან. ხო ბიჭო, ანუ მე რო გეტყვი, არ ვერ ვრიცხავ, აბა ეკაუნტზე შენ. რაღაცამ აკაუნთი ამახიეს ბიჭო. ხო ბიჭო, მე რო აუ ეკაუნტზე თუ შეუშვა მე. იცი რას იტყვიან, დამიჯერე, იცი რას იტყვიან, ვერ ვრიცხავ. ჩემი სიტყვები დაიმახსოვრე, ვერ ვრიცხავო და ეკაუნტზე შემიშვი, ბარემ პირდაპირ ჩაგირიცხავო რა. და მასტი თან ეკაუნტიდან გააჯვა და თან დაგსკამავენ და. ჩემი რამდენი დაგვაკლე, იმიტომ იყო ასე უფრო ჰაიპი ჩაჭი. აუ ბოლოს დააფინიშეთ ხო. სულ მეც კარგად ჩამოკელე, ქროუმას კარგად დააკლო. და ბოლოს ჰიპერიანის ოპონენტი მე დავაღოლე. არა, ერთ. აუ ბიჭო, გუშინდელი, ანუ გუშინდელი ღამის გამო მართლა ბოდიში რა. ცოტა მაგრად გავბრაზდი ბიჭო, ვიღაცა ნიკა რო იყო და მაგინა იმენა. დავაი, რედი, რედი, ფაზერ, რედი, ფაზერ. აუ ვაფშე მენიუში ბრაულ პასის სკინები დავიყენე. ყველამ სხვა რას. ბიჭო, ერთი მაგის. ნოკაუტი. ოხ, სკვიკი სადაა? ოხ, სადაა ჩვენი? მონკ მონკ ტელაი. ოხ, ჩემი ერჭო. აუ, მაქსი დავიყენე, დაინავს ვიყენებდი არა. იგივე კომბო რატო გვაქვს? დაინა უნდა დამეყენა და მაქსი დავიყენე. როცა ვთამაშობთ, იმას ის უყენია, რა ქვია, მაქსი, ჩემი სკვიკი, მე პაიპერი სულ ყოველ ერთად თამაშის დროს. სნაიპ, კითხავ? მოკლედ მე დავუთოვ ქაჩავს სკვიკს და მაქს ერთად. სნაიპ? სხვა სნაიპერი ვარ მე რა. აა პაიპერიც არანაკლებია. გულიდან ფეხები როგორ ამოგივიდა? ბიჭო, რა არ კვდებიან ძმა, ოთხივე გაჯეტი გავარტყე. პაიპერი, აა შემოკვდა პაიპერი. 10 ლიშვი გადარჩა. ბიჭო. აი მე ნასახიერებელი ვარ. მოქსიკ. მოქსიკ ტოქსიკ. აუ ეხლა უკვე პაიპერს გაუპატიურებს. აუ ედგარი. კი. გაიგეწი. არა მე ვერ მომწვდება ძმაო მაგდენი ტრაკი არ აქვს. კიდე იღებ ვიდეოს? კი კაცო. ვიღებ. რანკედის მეჩ ვიღებ. ჰა? კი. შევანელე. იდი, იდი. ჩაკა ხელი, ჩემი წყალობით, ჩემი აღიარე. არა ბრატ, ჩემი წყალობით. აი, ალექს, აღიარე, ხო ჩემი წყალობით მოკლა? ძმა ხუმრობას არ იცი? ვიცი. აუ არ დაუნაკლე. ნეტა ვერ მოგესწრო ეგ სუპერი, მერე ხო აღარ გიქნებოდა. ბრაულ ბოლი, კლასიკური მეჩი ბული დაიყენე შენ თუ ფაუერთ ერთმანეთზე ყავს. არა, ფაუერთ ბული ვის აქ ყავთ ფაუერთ ერთმანეთზე? ხმა დაბლა, რადიო ჩაგიყენეს? რა დავიყენო? კაი, ამას დავიყენებ. დაისტარტა. ამას ბაზის ბრაულ პასი აქვს. ხო, ბიჭო, აი ეგ ბაზის ბრაულ პასი მინდა გიჯდო მაგ ბაზის ბრაულ პასზე, ბიჭო. აღიარე, ბაზების სკინში ყველაზე მაგარია. თვეთში. რა? დაჟე ის ისიც კი არაა მაგარი. გოძილა? ხო. არა, გოძილა არის მაგაზე მაგარი. არაა მაგარი. ეს კი ვერ უყურე თან ძალიან. დებილი ვარ. კაი, აქ მე რა გავაკეთე არ მკითხოთ რა. ნუ ბიჭო, იმას როგორ უნდა დავაბრაშო ჯეკის? ჩემზე მეტი სისასტიკე აქვს. ანუ როგორ არ მაიცა? აუ, კაი ძმა. აუ, იზვინი, ალექს. და ურა გავაკეთე. გაკლიჭა. ვახ. ბაზი ხოძე, ვაი რა ხოძე ძმა გახია. შენ სილვერ ედგარი ყავს? ხო. ჩავიჯვი რამის. არა, შენ კინოში არ იჯვებ და რავი, აქ თუ ჩაიჯვი, რავი. დავაი, მოდით ბიჭო. აუ ეხა გაშეშება მქონოდა. რა მაგრად თამაშობს ეს ისო? დათვი. დათვი? ეხა როგორია რომ ეხა ბრაულერის სახე დათვი რა მაგრად თამაშობს. აუ დაგვერხა. ხო, მოდი, მოდი, მოდი ბიჭო, მოტა მარტო სულ ერთ მოვკალი საწყალი. მე დავალოუე თორე ვერ მოკლე. წადი და დალიე ბურაყი არა ეგა ღვინოა. არა ღვინო გემრიელია. ბიჭო ბურახი ვიყიდე რა. არ ვი მე ტარხუნა მეგონა. ტარხუნა კი არა, ისა მსხლი. კოკა-კოლა გიგონა შენ არა ხო, კოკა-კოლა, მაგრამ მე დავხედე და მეთქი ისა მსხლისა თქო რა. რა მოვიტან ბურახი. ბურახ, ბურახ. მე დიახ დაჩინე დათვი რა. უა პა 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 პა. მოდი დათვი. დათვი რა პონჩი აცდა დათვი რა პონჩი აცდა ჩემ გაჯეტს. ნახე ძმა. გაჭკვიანდა ეს ჩემი. ოპა, მეგობრებო, აგე ოფენინგი. აბა რა ამბოა? ვერ დადე სილვერ ორი? დავაი. წავიდა. მაგრამ რა თმინდა ეს 8-ბიტი? აუ ეს რა თმინდა რა მყავდა რა. მეგობრებო, უყურეთ რა მომივიდა და რა მყავს. ბიჭო, ბიჭო, ალექსი სადაა? ალექს, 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 ალექს. ესმის. ბიჭო, ალექს, ნახე რანკედი და რა მომივიდა რანკედ სტარდროპიდან. არა, არ მქონია, რანკედიდან ამოვიდა. აი ეს ამომივიდა რანკედიდან. კაი, დარეჯე, დარეჯე. კაი, აქ ბრაულ პასი დავაყენოთ ძმა, მოიცა? ბიჭო, ბრაულ პასი. კაი არის. ხო. დავაი. აი, ჩემ ცხოვრებაში ყველაზე კაი ბრაულ პასი კენჯი იყო. ჩემთვისაც. და სურჯი. ჩემ გრავი. ყველაზე კაი ემოცია სურჯი იყო. ო ოჩა მორტისი. კიდე? არა, კიდე არა. დანო აი. კედლებია? მოდი მე სურჯს დავიყენებ და გადაგიფარები. მე გავიგე შელის დავიყენებო. შელი არა, მისტერ პი კიდე. თამაში დაიწყო მითხარი. დაიწყო 4 წამის 3. ბიჭო, ამ ხელს მე დავიმშვიდობი, თან არ ვიცი ადგილი მეყოფა თუ არა. აუ ადგილი. ვაი, ვაი, გადაფარებაზე აღარ იოცნებავ. გადავრჩი. შენი ამდენს აკლებ. აუ, რატო დაიყენე ამ მაპზე და აუ, რა ჭკვიანი იზაყავს ალექსი. აი ეს ფაზერი ყავს ყველაზე ჭკვიანი. ალექს, ჩემ კლუბში ხო შემოხვალ მერე? ერბი კლანში. ვიდრე ვეღარ კაცო. არ გამოჩნდებ. ჩოსო არა. ისეთი რამე არ უნდა გააკეთო, რომ ედიტი არ მომიწიოს. გამოვალ ეხლა მე და შემოვალ. ვის კლუბიდანო? გამოვშიშე ბიჭო. ე ძმა, ენდრიუს კლუბში ხარ ეხლა. ენდრიუს კლუბშია ცვერჩი? მოვლენ და სახეს მოვალ. საღოლ დაინა. დაინამ გაკრიტიკა. მოკალი. გაუმარჯოს ძამიკო. კაი, მოხიე, მოხიე, მოხიე შენ. არა! აიღე დაინა. ეხა შენ მოხიე. კაი ხარ, კაი ხარ, კაი ხარ. გაჭედა, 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 გაჭედა. რატო არ გადავტელეპორტირდი? იმიტომ რომ შენი ანის არაა. ო! კაი აა. შენი კაი კაი. გამო ბიჭო. მოგიყან. მიდი. კოლტი, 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 კოლტი გაიგდეთ, კოლტი, კოლტი, კოლტი. ექვსიან! აუ, ექვსიანი ის იყო ძმა. არა. აუ, იმენა. კაი, მოდი მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო, გემშვიდობებით ნახვამდის. ბაი ბაი. ცოტა ხანიანი ვიდეო კი გამოვიდა, მაგრამ არა უშო, რომ მეპატიება.